I'm a vionibis, atasar.
ცონა მოგონება იყოს ყველა იმის იმით თქვენ და შენდობას მოვიდეს. ნახეთ საერთოდ იმ საფლავზე ჩვენ იყავით. აი ცოტა გულიც ამოვიდა რა. რა გინდა? მორჩა ესა ვсё? აა კაროჩე წამოვიღე 6 ლიტრა და მეგონა მე საკმარი. პრობლემა არ არის, კაცს მე გავა. კაკატოჩი გასი დაულებული. ევრი იყოს ბიჭებო რა. ყველა სულაც დასული დაგვაჩინებს, დასული ყველა სკოლს მათხსენ ისეთ. არა. იმედია ოხლოსი ადამიანი არ აქვს რაღაცა. ვინმე სკოლს კიდე მათი განსაკუთრებული პრობლემაა. ზმებო ვიძებო თუ ყველა მინა დაგლო ჯიგრებო ქართველებო ერთად გაგვიმარჯოს ერთად არა როგორც ერთად გაგვიმარჯოს სულ გახარებულები იყავით ვისაც ვიცაი გაივლ გამოივლის და кай თვალს გამოგვაყოლოს ყველა იბადავიას გაუმარჯოს ვისაც არ და მარტო მე მიყუროს 24 საათს შემოგეო кай ხაი ა ის ჩიქი მოჭიკა ჩიქი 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 იყოს იყოს არაუშო დაუმართი ეს პაპრობო ის გზაკაზე თუ პრესლალი ის იყოს ახალ ვარ ჩიქი დაიხა არა ქართული ძე და მეთქე დაღრუს მოდი ამ რომ ზიკეთეკო გავლოკო აი ეს სულ ერთად ყოფილიყავ დო აი ეს ხან გია მართალი ხარ გია ეს ხალხი დაულო რა ძმო გია ყველა ქართველი ადამიანი გაგიხიაო ესაც უყო ძმო ერთ ნაწილო ყოველთვის და აი ეს ფატრება და იმის მინდა რომ მიუტანო ეს აი პატარა ბავშვი აი ხალხი მოერიდა გაიგე ვერო დიდი მადლობა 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 გაიხარ საკი და უცა მოიყვანე და 60 კილოზე ქვევით არიყო და გავთი შემე რა რა აბარა აზრი არა, ზვარა 70-ზე. თქვენი ბიჭი არის? ხო. ხარ ხლა. ეს რა გიზარდა? არა, ყველა ფერს ჩაატარებს ახლა აი. მუშტიკია რა ვარ გაიგე თითი ვარ რომელ მუშზე ნაბარ მე აი ნეგატივი აა აა მუშზე რა მე დიდი შეხედე და აი ახალი გვაქვს რასთან იეხარ და ვარ შეგატ პატიხონ გოგო არა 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 პატიხონ თუ პატიხონ რა ვარ შეგატყეთ გავარ არა ბეშვი აშენა გასინება ჩემო ცხარო ხარო ბეშვი
Get back.